გაღავშდობისა ბატონო ზურაბ, მადლობა მობრძანებისთვის. ისე თქვენი თანამდებობა გავითარებს დირექტორის სასამართლოს დღევანდელი სხდომის შემდეგ ცოტა ეფემერულ აჯღერს უკვე განვითარებაზე საუბარი არ არის. თუმცა სასამართლოთი დავიწყოთ. ძალიან შეზღუდული დარბაზი გამოგიყვეს, როგორც ხშირად ხდება ხოლმე პრესის წარმომადგენლებმა და იურისტებმა ვერ მოახერხეს. უშინდელ სასამართლო პროცესს რაც შეეხება. რა ხდებოდა სასამართლოზე კონკრეტულად? Როგორც მოგეხსენებათ, გუშინ განიხილებოდა საკითხი ჩვენ მიერ რეგიონებში დამონტაჟებული თეფშების, აგრეთვე კომერციულ პროექტთან დაკავშირებით. დავიწყებ იმასთან დაკავშირებით, რომ ესე იგი ნამდვილად გაუგნებული დავრჩით, როდესაც მივედით სასამართლო პროცესზე, რომ მინიატურული ოთახი იყო გამოყოფილი, რვა ადგილი იყო მხოლოდ და მხოლოდ. ნახევარი საათ ადრე მივედით სასამართლო პროცესზე და რვავი ადგილი იყო ჟურნალისტებს შევსებული ქონათ, ორი იმდენი ჟურნალისტები გარეთ იდგნენ. ფაქტიურად პროცესში მონაწილე მხარეებს შესვლას არ შეგვეძლო. პროცესზე ესწრებოდა ამერიკის საელჩოს წარმომადგენელი, დასწრება სურვილი ჰქონდა, მაგრამ ვერ შედიოდა. მარტო მოსამართლე და პროკურორი იყვნენ თუ როგორ არის? მხარეები იყვნენ თავისთავად წარმოადგენელი, მაგრამ ნუ ესეც აღსანიშნავია, რომ მხარე ვთქვათ კონტროლის პარტიის მხარე დაახლოებით 35 წუთი დააგვიანა პროცესზე და საერთოდ პროცესი დაიწყო დაახლოებით 45 წუთის დაგვიანებით. ფაქტიურად იმისაც, რომ ვთქვათ უცხოური დამკვირვებლები ვთქვათ და საერთაშორისო ორგანიზაციების შეგვეყვანა პროცესზე დაგვჭირდა ვთქვათ სკამების ჩადგმა, მე მაგალითად პროცესზე ვერ შევედი. იმდენად ვიწრო იყო, ინტერესი ძალიან დიდი იყო. პროცესი დაიწყო იმით, რომ ყველა მიმსვლელებს ჩამოგვართეს მობილური ტელეფონები. რეალურად მე ვთვლი, რომ ეს იმისთვის იყო გაკეთებული, რომ საშუალება არ ქონოდათ ჟურნალისტებს პარალელურად ის ხალხი, ვინც გარეთ დარჩა, დარბაზ გარეთ დარჩა, მათ მაინც ქონოდა საშუალება, რომ პარალელურად თავიანთ რედაქციებისთვის ოპერატიულად მიეწოდებოდნენ ინფორმაცია. შესაძლოა ჩაწერის საწინააღმდეგოდაც იყო ახლა ეს. Ну, ჩაწერე დარბაზში არ იმყოფებოდნენ ჟურნალისტები, ისინი დარჩნენ გარეთ, ვერ შევიდნენ უმეტესობა, ხო? მათ საშუალება არ მიეცათ, რომ შევიდნენ იმათაც ჩამოართვეს. კი, ყოლას, ვინც იმ სართულზე, ვისაც იმ სართულზე პროცესები ქონდა, უყოლეს ჩამოართვეს ფაქტიურად. ესე მოხდა და ნუ მოკლედ საკმაოდ ესეთი არა სასურველი სიტუაცია იყო. Ну თავისთავად გადაწყვეტილებას დაუბრუნდები. Ну გადაწყვეტილებას, ესე იგი სასამართლო გავმიჯნოთ, რამდენთანაც მე ვიცი გლობალ ტივისთან დაკავშირებით იყო ორი სასამართლო პროცესი. კი ბატონო, მოდი ჯერ მაშინ ეს სასამართლო პროცესი დავამთავროთ, რომელიც გუშინდელი იყო და შემდეგ გადავალთ იმ პირველ პროცესზე, რომელიც მაისის გადაწყვეტილებას შეეხება. მოკლედ გვედავებია, რომ თითქოს ეს პროექტი არ არის კომერციული და რომ ეს პროექტი არ წამგებიანი. ჩვენ გვეგონა, რომ კონტროლის პარტიის მიერ წარმოადგენილი დოკუმენტაცია, რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ შეცდომები და იქ შეცდომა იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი. ჩვენ გვეგონა, რომ ეს იყო შეცდომა და სასამართლო ამას დაინახავდა და გაანალიზებდა. მაგრამ სამწუხაროდ ის შეცდომა, რომელიც იყო პირველ რიცხვის რაც შეეხებოდა თქვათ იმას, რომ თურმე ჩვენ ყოველთვიურად მომხმარებელსაც უნდა დაგვერიცხა 13.7% მოგების სახით და წლიური. ბატონო, ეს რთული იქნება მაყურებლებისთვის გაიგოს, ვისაც არ ქონია Global TV-ს შეხება და არ დაუყენებია, არ სარგებლობს თქვენი მომსახურების, მათთვის რომ ახსნათ, რაში მდგომარეობს, ეს არის რაღაც გარკვეული აქცია. და რაში მდგომარეობს ამ აქციის არსი? რატომ ჩათვალა კონტროლის პალატამ, რომ ეს აქცია არ არის კომერციული და არის ამურჩევლის მოსკვის? აი, მაგას ხსნი ზუსტად ესე იგი, რომ ესე. რაში მდგომარეობს აქცია? მოდი ჯერ. ესე აქცია მდგომარეობს, რომ ეს არის აქცია, რომლის საშუალებითაც Global TV-ს თილოს მაქსიმალურად მეტი აბონენტი მეტი მოხმარებელი მოიპოვოს საქართველოში, საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ შევეცადეთ, რომ ვთქვათ, გაგვეთვალისწინებინ მოხმარებლების ქალაქგარეთ, თბილისის გარეთ არსებული მოხმარებლების ინტერესები და მათი ფინანსური საშუალებები, აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოწყობილობა მათთვის გადაგვეცა ათწლიანი განმავლობით. გავითვალისწინეთ ეს ყველაფერი და ვთქვათ, თუ თვითღირებულება მოწყობილობის ჩვენთან შეიძლება დაახლოებით ვთქვათ სადღაც 70 ლარის ფარგლებში, ესე რომ ვთქვათ, ეს ბიზნესს გავაუწერეთ ისე, რომ ვთქვათ, მომხმარებელს პირველი წლის განმავლობაში არ ქონოდა გადასახადი, ხოლო მე-13 თვიდან გადაეხადა ყოველთვიურად 84 ლარი. საბოლოო ჯამში მომხმარებელი იხდის 432 ლარს. თქვენ წარმოვიდგინეთ, ეს დიახ, წლის განმავლობაში თქვენ წარმოვიდგინეთ, ესეც კი რთული იყო გახდა ვთქვათ ბევრისთვის, რეგიონებში საკმაოდ რთული მცირე სიტუაცია შემოსავლების მხრივ. თუმცა მაინც ნუ ამის იქით ვთქვათ, ჩვენ არ ქონდა სურვილი, რომ ვთქვათ, მომსახურება გაგვეწია. ესე იგი, ფაქტობრივად თქვენ დააგვირდით რა თანხებზეა საუბარი, სადღაც 70 ლარის ფარგლებში ჯდება მოწყობილობის ღირებულება და 10 წლის განმავლობაში ჩვენ მომხმარებელმა გადაგვაროს 432 ლარი. Ну, 6 მაგი. გათვალისწინებული ქონდა 15%-იანი წლიური მოგება, როგორც მისაღებია ხანგრძლივი, ვთქვათ, ვადიან ნებისმიერ საბანკო
მას შეგიძლიათ ნახოთ, კრედიტზე შეგიძლიათ ნახოთ და დაახლოებით იგივე სიტუაცია არის. კონტროლის პალატამ ჩათვალა, რომ ჩვენ თურმე უნდა გავითვალისწინებინათ 13.7% თვიური დარიცხვა, რაც წლიურ დარიცხვას წარმოადგენდა 164%. Ну ეს აბსურდულია, არარეალური ეს არის, არსად მსოფლიოში ესეთი კრედიტი არ არსებობს, გარმადებით ესეთ გაცება. შესაბამისობა ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს იყო შეცდომა, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ გამორჩენილი ქონდათ მათ, რომ ეს რიცხვი უნდა გაყოფილიყო 12 თვეზე, მაგრამ ნუ თვითონაც კონტროლის პარლამენტ კონტროლ ეს არ არის შეცდომა და სასამართლომაც გაითვალისწინა, რომ ეს თურმე არ ყოფილა შეცდომა და ეს არის თქვათ მოთხოვნა, ესეთი რომ თქვათ. Амис гарда, вот, ასე ვთქვეს, რომ თურმე ჩვენი 432 ლარი ზღირებულობა 10 წლის შემდეგ ყოფილა 25 ლარი. ესე იგი, ჩვენ გვეუბნებია, რომ მოსალოდნელი ესეთი სახის დიდი ინფლაცია 10 წლის განმავლობაში, რომ თურმე 432 ლარი იქნება 10 წლის შემდეგ 25 ლარი. Ну 16 ჯერ უნდა გაიაფთეს ლარი 10 წლის განმავლობაში. Დაახლოებით ესე გამოდის. დაახლოებით ესეთი ის გამოდის, დიახ. 17 ჯერ. დაახლოებით ესე რომ ვთქვათ რა. ესე იგი, ну ესეც ფაქტურად თვლით, რომ არასწორია და ფაქტურად ეს არის არასწორი ბოდგა. Амис гарда. Კიდევ საუბრობ რომ ну თუ თქვა დღესდღეობით შესაძლებელია რომ ყველა მიმართულებით გვესმოდეს რომ არის უფასო მონტაჟი, უფასოდ მიწოდება, უპროცენტო განვადება. აგერ კიდევ იმეორებ რომ ქალაქის მერია მთლიანად თელს საქართველოს არეკლამებს რომ ცოტა ხანში ყველას ექნება უფასო ინტერნეტი. Თუ სილკნეტი და კავკასუსი უფასოდ ამონტაჟებენ, სტავაზობენ თავის მომსახურებას, ну რა პრობლემაა რო თქვა გლობალმა, თქვა შედარებით ნაკლებ მომგებიანი პროექტი განახორციელოს. თუმცა ეს არ არის ნაკლებ მომგებიანი პროექტი, კიდევ მეორე, ეს არის საკმაოდ კარგი ბიზნეს პროექტი. მე ვთვლი რომ ეს იყო ნამდვილად არასწორი გადაწყვეტილება და აღნიშნული პროექტი ნამდვილად არის საკმაოდ კარგი კომერციული პროექტი. კარგი, დავბრუნდით მეორე სასამართლოს, რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვან შედეგებს შეიცავს. დღეს უკვე გავრცელდა ინფორმაცია, რომ Global TV-ს შესაძლოა მოუწიოს დამონტაჟებული სატელიტური ანტენა. კარგი, მაგასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, ესე იგი, მე მინდა პირველ რიგში აღნიშნო, რომ ორი დღის განმავლობაში, ორი დღეა უკვე საქართველოში იყო ჩვენი ამერიკელი დამფუძნებელი, ბატონი ალექს რონცხესი, რომელიც ჩამოვიდა უბრალოდ იმიტომ, რომ ხვდება, რომ კომპანიას ექნება გარკვეული პრობლემები, ჩამოვიდა, რომ შეისწავლოს ეს პრობლემები პრიორიტეტში. მან ამერიკაში საქმესკურში წააყენა თავისი კონგრესმენი, რათა გადასცა მას ეს ყველა პრობლემა, რაც თქვა დღესდღეობით გლობალთან დაკავშირებით არის და გუშინ მას ჰქონდა სამუშაო შეხვედრა ამერიკის საელჩოში. სადაც ყველა ამ პრობლემის შესახებ ისაუბრა და თხოვა მათ დახმარება გაუწიონ, რათა თქვა მისი ბიზნესი თქვა პრობლემების ქვეშ დგას. დღეს მან მისი მოთხოვნით ჩატარდა პრესკონფერენცია, პრესკონფერენციაზე მან გააჟღერა ყველა ეს პრობლემები, მათ შორის სასამართლოს 2012 წლის 5 მაისის, უკვეცრავად 8 მაისის გადაწყვეტილება. კონკრეტულად რაზე არის პრობლემა? მე მოყვები ჩემს პრობლემების დიდი სპექტრი არსებობს. მე მოყვები ჩემს ვერსიას, როგორ გავიგე მე ეს, თუ შეიძლება ეს დაგეხმარებით თან ეს მეცნები რომ უკეთესად გავიგო. Global TV-ს მიმართა იმედმა და რუსთავი ორმა, ეს მოხდა 2-3 თვის წინ დაახლოებით მარტში თვორცდები და თხოვეს მას რომ თქვენ ამოგეღოთ ეს ორი არქი თქვენი პაკეტიდან, რომელსაც თქვენ აბონენტებს მიაწვდით. დიახ. დღეს სასამართლომ განაცხადა, რომ თქვენი აბონენტები მაინც უყურებენ რუსთავი ორსა და დღეს არა ეს 8 მაისს. ხო. დღეს გაჩნდა ეს ინფორმაცია შესაბამისად, თქვენ შესაძლოა დაგევალოთ დემონტაჟი. რაში არის საქმე? ეხლა ვაგიხსენებ უპირველეს ყოვლისა მინდა თქვენ ეთერით ვისარგებლო მიმართოთ ჩვენ აბონენტებს იმ დღის განმავლობაში ფაქტურად უამრავი ხალხი რეკავდა განსაკუთრებით რეგიონებიდან ხალხი თხოვლოდა რომ აგიხსენეთ როგორ უნდა შევინარჩუნოთ ეს ანტენები რა როგორ უნდა დავისაკუთროთ ეს ანტენები მე მინდა რომ მიმართოთ ჩვენ მოხმარებლებს რომ არავით არის განსაკუთრებული პრობლემები ამჟამად არ ხდება ჩვენ ამერიკელებმა დაფუძნებელმა ძაფრად დააყენა ეს საკითხი თუ პროცესები ესე გაგრძელდება თუ მოთხოვნები ესე იქნება და თუ სასამართლო ესე იმოქმედებს, მაშინ შესაძლებელია რომ კომპანიას დაემუქროს, თქვა, გასაცილებელი დიდი პრობლემები და თქვა შესაძლებელია რომ თქვა რაღაცა თუ მაგალითად, მაგრამ ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით მინდა რომ კიდევ დავამედო მომხმარებლები რომ არაფერი სერიოზული არ ხდება და ეხლა გამარტავ ყველაფერს ამასთან დაკავშირებით არნდები რატომ არ მოიხსნება და რაშია საქმე და გეტყვით რა შეცდომები იყო და რა კაზუსებთან აქვს საქმე. დავიწყოთ როგორც თქვენ გითხარით იქიდან რომ 14 მარტს მოულოდნელად მივიღეთ წერილი საღამოს 4 საათზე ალბათ ესე დაახლოებით ტელეკომპანია იმედიდან რომელიც თხოვდა რომ 15 მარტს უკვე მისქსელში აღარ უნდა ყოფილიყო განთავსებული მათი არხი. ჩვენ აღარ უნდა მოგვხსენა მათი არხის დაცილება. Ну, ჩვენ მიუხედავთ იმისა რომ ვთქვათ გარკვეულ სირთულებთან ვიყავით, შევეცადეთ რომ გავსულიყავით
მოლაპარაკებაზე არავით არის კიდამ ხრიდან არის ყო არავითარი შემხვედრი წინადადებები და იძულებული ყავით ეს აღმოსულებინა. ასევე მოხდა იმ რუსთავერთან დაკავშირებით, რუსთავურის ახალთან დაკავშირებით, ასევე იყო მზე საქართველო და ხო, მე მგონი ეს ხუთი არხი არის ჯერჯერობით. ესე იგი, ყველამ გვითხრა რომ ეს გადაწყვეტილება მათ მიიღეს, იმიტომ რომ საქმიანობას იწყებს ბლექსისატი, რომელიც არის მათი პარტნიორი კომპანია და რომ და უნდათ რომ ქართული არხების მაუწყებლობა ხდებოდეს ხოლმე ამ კომპანიის საშუალებით. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, აღვასრულეთ ეს მაშინვე იმ მოთხოვნილ ვადებში, რაც მოითხოვეს ამ კომპანიებმა, თუმცა მაშინვე დავზინეთ, რომ ეს არ არის სრული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს არის აბონენტების თქვათ უფლებების შელახვა, გარდა ამისა, რომ ეს აბონენტი მაინც მოძებნის საშუალებას და ნებისმიერი უმარტივეს საშუალებით ის მაინც მიიღებს. რას ნიშნავს უმარტივესი საშუალებით? უმარტივეს საშუალებით ეს არის ოთახის ანტენა, რომელიც ერთება მათ ტელევიზორზე და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აღარ ვაცვით და არ არის ჩვენ პაკეტში მათი არხები, ისინი, რადგანაც ისინი ახდენენ საეთერო მაუწყებლობას, ღია მაუწყებლობას, მარტივად ერთი ღილაკის დაჭერით მოძებნიან ამ არხებს და უყურებენ, თუ მათ სურვილი აქვთ ამისი. ან თქვათ, ჩართავენ სხვა საკაბელო ტელევიზიას და პარალელურად უყურებენ, ან ინტერნეტის საშუალებით, ან დაიყენებენ თებს და თებსაც მათი მაუწყებლობა ხდება ღიად და მიიღებენ მათ არხებს. ეს განცხადება ჩვენ გავაკეთეთ, შევასრულეთ მათი მოთხოვნა და როდესაც მათ დაინახეს, რომ თურმე ჩვენი განცხადება მართალი იყო და მათი მოლოდინი გამტყუნდა, რომ ჩვენგან არ მოხდა აბონენტების გადინება და დიდი მადლობა ჩვენ აბონენტებს, რომ მათ ეს კარგად გაიგეს და გვერდზე დაგვიდნენ, წარმოიქმნათ პრობლემები, აქედან გამომდინარე მიმართეს სასამართლოს, რომ თურმე ჩვენმა აბონენტებმა მაინც მოახერხეს მოუზებნეს გზები და ახდენენ, თქვათ, მათი არხების ყურებას. აქ საუბარი არის იმაზე, რომ თუ თქვათ მე ვარ Global TV-ის აბონენტი, Global TV-ის მეშვეობით მე რუსთავიორს ვეღარ ღებულობ, მაგრამ მაქვს ალტერნატიული გზა, რომ დავიჭირო ეს რუსთავიორი, რასაც Global TV-ის დეკოდერი უბრალოდ ხელს არ უშლის და ვერ შეუშლის. არც არაფერში არ არის ამ შემთხვევაში, შუაში არ არის. კავშირში არ არის, ექვია ამ შემთხვევაში თავისუფლად შეგიძლიათ. მაგრამ საქმეც იმაშია, რომ სასამართლომ ამ შემთხვევაშიც მიიღო საკმაოდ არაორდინალური გადაწყვეტილება, ესე რომ ვთქვათ, მოკლედ ესე იგი და დაგვაკისრა ჩვენ Global TV-ს, Global TV-ს აეგრძალოს საკუთარი აბონენტებისათვის, მინდა ამას გაუსვა ხარი აბონენტებისათვის. მისივე მიმღები რესივერის მეშვეობით ან სხვა ნებისმიერი ფორმით და საშუალებით შიპუს ტელეიმედისა და რუსთავიორის არხების არაპირდაპირი რეტრანსლირების განხორციელება. ესე იგი, აქ მივედით იმასთან დაკავშირებით, რომ რაც შეეხება აბონენტებისათვის, მე მინდა გავუსვა ამას ხაზე, რომ აბონენტები ის მომხმარებლები, რომლებსაც ჩვენ თავაზობთ აწლიან განმოდებას, ისინი ჩვენი აბონენტები არ არიან. ისინი არიან მომხმარებლები, რომლებსაც ერთჯერადად შეიძინეს ჩვენგან განმოდებით მოწყობილობა და უყურებენ ამ მის საშუალებით გარკვეულ არხებს. ხო, ეს გადაწყვეტილება შეიძლება თქვათ ყოფილიყო მისადეგარი იმ აბონენტებს, რომლებიც ჩვენ კომერციული აბონენტები არიან, რომლებიც ჩვენ გვიხდიან ყოველთვიურ საბონდო გადასახადს და რომლებიც ჩვენგან ღებულობენ სხვადასხვა სამაუწყებლო პაკეტებს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ აბონენტებს ჩვენ არ ვაწვით იმ დღიდანვე, იმ წუთიდანვე, როცა მათ მოითხოვეს, აღარ ვაწვით ამ არხებს და ვერც ვერანაირად თქვათ არ მივაწვით, რადგანაც ის ჩვენ პაკეტში აღარ არის. და თუ სხვა საშუალებით და სხვა ნებისმიერი ფორმით და საშუალებით ისინი რაღაცნაირად ახერხებენ ამას, მე როგორ აუგზავნოთ მათ? ეს როგორ აუგზავნოთ? ან საიდან დავადგინოთ, რომ ესენი უყურებენ თუ არ უყურებენ რუსთავიორს და ჩამოიაროთ ყველა თქვენი აბონენტი? ან როგორ უნდა აღვასრულოთ? აქედან გამომდინარე ფაქტობრივად, ნუ საქმე იმაში, რომ ეს გადაწყვეტილება აღსრულებადი ვერ არის, არ არის, ვერ აღსრულდება. და ამაზე გაამახვილა ჩვენმა დაფუძნებამ და გასურადღება, რომ და ჩვენმა იურისტმა, რომ პრინციპში აღსრულებადი არ არის მართალი, მაგრამ ღმერთმა ისე სასამართლო რას მოიფიქრებს და რას დაგვავალებს, ამაზე იყო საუბარი. თუმცა ჯერჯერობით გავიდა ერთი თვე, ჩვენ საპასუხო სარჩელი შევიტანეთ სასამართლოში, შესაძლებელი შევიტანეთ და ვიბრძვით ჩვენ ინტერესებს დაცვისათვის. ჯერჯერობით ეს პროცესი შეჩერებულია და ძრა არ აქვს, რომ რეალურად აღსრულებადი ვერ არის და ვერც იქნება. თუმცა ალბათ ეს გადაწყვეტილება გათვალისწინებული იყო სატელევიზიური თებშების მონტაჟისათვის, ხელშეშლისათვის, მაგრამ იქ არ იყო გათვალისწინებული, რომ ის ხალხი, რომლებიც ჩვენ სატელევიზიური თებშებს იმონტაჟებენ, არ არიან ჩვენი აბონენტები. აქედან გამომდინარე, ეს გადაწყვეტილება მათთან მისადგენი ვერანაირად ვერ იქნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონზრობე, ყველაფერი გავიგე, იმედია მაყურებელმაც გაიგო. იმედია რომ გაიგებენ და კიდევ ერთხელ უნდა ჩაგიკითხოთ, არ არის საშიშროება, რომ თქვენს აბონენტებს უახლოეს პერიოდში ჩამოართვათ ანტენები ან
დემონტაჟი მოახდინოთ ამ ანტენების. Რა შეეხება ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს გადაწყვეტილება ვერ ახსრულდება შესაბამისობაში ჩვენ აბონენტებს შეუძლებთ შვიდად უყურონ ჩვენ ქვია მოუწყებლობას. Nu შეშინდებიან და პირიქით ჩვენ გარკვეულ სიახლეებს თავაზობთ მრავალფეროვნებაში ვიტანთ კიდევ ჩვენ მოუწყებლობაში და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა გლობალ ტივის განვითარების დირექტორი ზურაბ ბაზლიძე იყო ჩვენი